Ignate Ninoșuli Sahmuzeumi Savalalom Dgomareobashi exponate bism Tsolebim Dzime Vitarebishes Reformula Sangobian. Ați cadeberum tu Samușeobi Droulat Ardaiz Reba exponate bism restaurireba Șeudzlebeli Gahteba. Acam de unicalur Saganzur Sakutari Zalebit Muzeumist Hanam Șomlebina Havnen. Ilkovarom Mati Anas Gaurebats Mizerulia. Dgomareobashi Hedet. Akedan Gadmohta. Tagui, pirdapir Tagwahta Tauzerogoșele, Vagasosești Schumilia, Romeli Saukunia. Ucățelebia Sagangașo Vitareba Lanchuci, Sopel Arceulci, Egnate Ninoșuli Sahmuzeumci, Șena Basadec, Unicaluri, Exponate Bineheba Amortizebulia, Muzeumistan Amșronabi Guirobian Rom, Șena Basarakus, Canate Biseda, Ventilații Sistema, Arhteba Temperaturului Regimistatua, Șena Batanamedrobe Samuzeum Sirtis, Elementarul Mothonepsat, Aragma Opileps, Rizgamus Exponate Bizienteba, Muzeumistan Amșronabi Amboben Rom, Tu problema Umokles Fadaši Argada Ijreba, Șesadlua. Დაზიანებული ექსპონატები რესტავრირებასაც არ დაექვემდებაროს. Რა არის ამ 30 წლის განმავლობაში ერთი შენობის გაკეთება რა გახდა, ხო? Რა უბედურებაა ეს. Ну თუ არა საქართველოსი ახლა იმდენი საშუალება ფინანსური რომ რამდენი უბრალოდ ბიზნესმენებმაც რომ რაღაცა პატარა თანხები გაეღონ, გაკეთებოდა ერთი შენობა. Შენობაში, რომელიც 50-იან წლებში აშენდა და სახლ-მუზეუმის გვერდითაა განთავსებული, ეგნატე ნინოშვილის ცხოვრებისა და შემოქმედების ამსახველი ნახატების დედნებია დაცული. ნახატები ცნობილი ქართველი მხატვრების მიერაა შესრულებული. მუზეუმში ამბობენ, რომ შენობა იმდენად დაზიანებულია, რომ აღდგენა შეუძლებელია, ამიტომ აუცილებელია მისი დემონტაჟი და ახალი ნაგებობის აშენება. Ამბობენ, რომ ხელისუფლების მხრიდან ჯერ მხოლოდ დაპირებები ისმის. Ძალიან გულიმწყდება რომ ასე ფუჭდება და ნადგურდება ეს სურათები. Ძვირფასია, იმიტომ რომ არის ძირითადა თვითო მხატვრების მიერ და არა ასლები. Ძირითადი ნამუშევარია უჩა ჯაფარიძის, ჯაშის, მეტრებელის, აზიდოვა, ჩხაიძის, ამაშუკელის და რა ვიცი თუ კი ა კობაგურულის ჭედურობაც გვაქვს აქ გამოფენილი ეგნატევობის პერიოდში. Გადმოცემული საჩუქრეთ. Იყო ჩამოსული ინფრასტრუქტურის მინისტრიც ადრე რამდენიმე წლის წინ, მაგრამ მაშინ ითქვა რომ უნდა გაკეთდეს რესტავრაცია ამის და რემონტი მე და ჩვენ ვერ დავეთ ახფეთ ამაზე რომ რემონტი ამას არაფერს არ თulis ახალი ასაშენებელი და შემდეგ ეს გადასაწყვეტად წაღებული იქნა საკითხი თბილისში და როგორ გადაწდა არ ვიცი ვერ გეტყვით. თავად კულტურის მინისტრი თუ იმყოფებოდა და კი ოდიშარი არ იყო მინისტრი მაშინ იყო და შემდეგ აღარ ყოფილა მინ. Არა მომიჩით ჯერჯერობით არ ყოფილა ჩვენთან. Problemele შესახებ იციან ადგილობრივებმაც. Სოფელში გვიყვებიან რომ უნიკალური საგანძური 90-იანი წლებიდან მოყოლებული მუზეუმის თანამშრომლებმა შეინარჩუნეს. თავად საჯაროდ საუბარს ერიდებიან, თუმცა სოფელში ყველამ კარგად იცის რომ მათი ანაზღაურება მიზერულია. Საერთო ბიუჯეტი 13 თანამშრომლის დაახლოებით 4000 ლარს შეადგენს ყოველთვიური და მერის და საკრებულოს თავმჯდომარის ჩვენთან მუნიციპალიტეტში არის 5000 ლარი ყოველთვიური შემოსავალი ხელფასი. Უამრავი პრობლემა აქვთ მომუშავე პერსონალსაც. Თვითონაც აღნიშნავენ ბანკების პრობლემა, თუ არ დამერწმუნებით აქ დარაჯს აქვს 150 ლარი და არავინ არ გაჩერდება, მიუხედავად იმისა, რომ 7 ჰექტრამდეა ეზო, უწევს ორი დარაჯი არის და ამათ უწევთ ამათი გასუფთავება 150 ლარად ყოველთვიურად. Რა გეგმები აქვს ხელისუფლებას მუზეუმთან დაკავშირებით? Ამის გასარკვევად ჩვენ ლანჩხუთის მერიაში მივედით. მერი ადგილზე არ დაგხვდა ხოლო მას შემდეგ რაც პრესამსახურმა ჩვენი შეკითხვა გადასცა ალექსანდრე სარიშვილმა სატელეფონო საუბარსაც თავი აარიდა. Ალო, ბატონო ალეკო, ფორმულას ჟურნალისტი ვარ და რა. Ადგილზე არ დაგხვდა არც საკრებულოს თავმჯდომარე, რადგან საჯარო უწყებები პასუხს თავს არიდებენ, გაურკვეველი რჩება, იგეგმება თუ არა ეგნატე ნინოშვილის სახლ-მუზეუმში ინფრასტრუქტურის განახლება და რა ბედი ეწევა უკვე დაზიანებულ უნიკალურ ექსპონატებს.